ტკივილის სქესობრივი აქტის დროს შეიძლება გამოწვეული იყოს სხვადასხვა მიზეზებით. მაგალითად, საშუალო სიმშრალე, რომელიც დაკავშირებული არის ჰორმონალურ დისბალანსთან, ასაკობრივ ცვლილებებთან, გარკვეული მედიკამენტოზური პრეპარატების მიღებასთან, როგორიც არის ანტიდეპრესანტები და კონტრაცეპტივები. მცირე მენჯის ანთებითი დაავადებები, საკვერცხეების და საშვილოსნო სხვადასხვა სახის წარმონაქმნები, ენდომეტრიოზი, შებერილი ნაწლავები ან გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი. ასევე თუ გქონდათ გადატანილი გინეკოლოგიური ოპერაციები ან გართულებული ფიზიოლოგიური მშობიარობა. წარსული ნეგატიური გამოცდილება, რომელიც იწვევს ფსიქოემოციურ დარღვევებს და არის სტრესის და ტკივილის შიშის მიზეზი. რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა უნდა ჩაიტაროთ კონსულტაცია თქვენს გინეკოლოგთან, რომ გამორიცხული იყოს ორგანული პათოლოგია და მომავალში იყოს შერჩეული სათანადო თერაპია.